მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა იქიმი გვირჩევს, მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. ზაფხულის დადგომასთან ერთად ხშირია მზისგან გამოწვეული დამწრობა. სწორედ დღევანდელი ჩვენი გადაცემის თემას გახლავთ მზის დამწრობა. თუ რა გავლენას ახდენს ეს ადამიანის კანზე, როგორ უნდა დავიცვათ თავი და როდის უნდა მივმართოთ ექიმს, რომ ავირიდოთ მზისგან დამწრობა. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში უპასუხებს ექიმი დერმატოლოგი, მედიცინის დოქტორი, პროფესორი გუჯა ბერაია, კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ახალციხეში. მოგესალმებით ბატონო გუჯა, მადლობას გიხდით, რომ მონაწილეობთ ჩვენთან გადაცემაში. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ გადაცემაში მოწვევისთვის. ბატონო გუჯა, თავდაპირველად რო ვისაუბროთ ზოგადად დამწრობის შესახებ, რა არის, რომ აუხსნათ ჩვენს მენელს და რას ნიშნავს ზოგადად დამწრობა? დამწრობა, ანუ ბევრი ტიპის დამწრობა არსებობს, მაგრამ ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემაა მზის დამწრობა, მზის ხივებით გამოწვეული დამწრობა. ну მზის დამწრობა ეს არის მზის ხივების ხანგრძლივი ზემოქმედების შედეგად კანზე ანთებითი რეაქცია, ну კანის საპასუხო რეაქცია, თუმცა ეს არის რუჯი, არა დამწრობა. თავდაპირველად საუბრობთ რუჯზე. არსებობს სამი ტიპის ультраიისფერი ხივი: UVA, UVB და C. საბედნიეროდ ცესხები ვერ აღწევს ოზონის შრეს, აკავებს მას ოზონის შრე და ვერ აღწევს ჩვენამდე. ადაბეს ხივები აღწევენ ჩვენამდე და მათი ხანგრძლივი ზემოქმედების შედეგად ხდება ნორმალურ პირობებში კანის ნორმალური რუჯის მიღება და თუ მოხდა მისი ზემოქმედება ხანგრძლივად ხდება კანის დამწრობა. რა შეიძლება ზოგადად გახდეს გამომწვევი მიზეზი დამწრობის? ну გამომწვევი მიზეზი, როგორც საუბრობთ, ისე ვიმეორებ ჩვენ შემთხვევაში მზე და მისი ხანგრძლივი ზემოქმედება, მაგრამ დამწრობაც სხვადასხვა ტიპის კანზე და რუჯის მიღებაც ხდება სხვადასხვა გვარად. კლასიფიკაციით არსებობს 6 ტიპის კანი: ძალიან თეთრი ფერის კანი, ღია ფერის თმებით, ღია თვალებით, ჭორფლებით. ეს არის კანის ის ტიპი, რომელიც საერთოდ არ ირუჯება და პირდაპირ იწვება. ამიტომ ამ ტიპის კანის მქონე პაციენტები განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იყვნენ. მეორე ტიპის კანი თეთრი ფერის, მაგრამ ნუ წაბლისფერი თმებით, შედარებით მუქი ფერის თვალებით, ესეც როგორც ღია და თეთრი ფერის კანი, მაგრამ პირველი ტიპისგან განსხვავებით იწება და შეიძლება გაირუჯოს კიდეც. მესამე, მეოთხე, აი ესე ეტაპებად ხა თითოეულ რო არ განვიხილო ყველა. ნუ მეხუთე არის, მეექვსე ტიპი არის უკვე ძალიან შავი ფერის კანი, მეხუთე ეს არის მულატებისთვის დამახასიათი. აი ესე ეტაპობრივად რო განვიხილოთ ეს კანის ტიპები. და როგორც აღიხსენით, პირველი ტიპის კანი ყველაზე ძლიერი წובה, მეორე ირუჯება ნაწილობრივ, მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე თითქმის არ იწובה. და მზის ხივების ზემოქმედება უნდა მოხდეს დოზირებულად, ნუ დოზირებულად, როგორ დილით 11 საათამდე და საღამოს 5 საათის შემდეგ, და არ უნდა იყოს ხანგრძლივი ზემოქმედება, რომ არ მივიღოთ კანის დამწრობა. ეს ზოგადად ყველა ტიპის კანს ეხება, თუ მაგალითად აი პირველი ტიპის კანი უფრო ცოტა პერიოდი უნდა იყოს, ან საერთოდ არ შეიძლება? პირველი ტიპის კანი ძალიან ცოტა ხანი უნდა იყოს, იმიტომ რომ იწვება ხანგრძლივად მზეზე ყოფნის პერიოდში. მეორე ტიპის კანი ირუჯება ნაწილობრივ, თუ ძალიან დიდ ხანს მოუწია ყოფნა, იწვება. მესამე ტიპის კანი და მეოთხე ირუჯება ნორმალურად, მეხუთე, მეექვსე ტიპის კანი ისედაც შავი კანია და ნორმალურად იღებს რუჯს. და რუჯი ზოგადად ეს არის კანის დამცველობითი რეაქცია. კანის ფერს საერთოდ განაპირობებს პიგმენტი მელანინი და მზის ხივების ზემოქმედებით, ამ UVA, UVB-ს ხივების ზემოქმედებით ხდება მელანინის წარმოქმნა. მელანინის წარმოქმნა ეს ერთგვარ დამცველობით რეაქციას წარმოადგენს ორგანიზმისთვის. რუჯი, ოღონდ საუბარია ნორმალურ რუჯზე, და თუ დიდი დოზით მოხდა მისი ზემოქმედება, ხდება დამწრობა კანის. კი ბატონო, აი როგორ უნდა ავირიდოთ თავი და დამწრობისგან, თუ სანამ თქვათ გავალთ მზის ხივებზე რუჯის მიღებას, სანამ დავიწყებთ, გარდა დროის ფაქტორს არსებობს კიდევ რაიმე სხვა, რაც თუნდაც პირველი ტიპის კანის ადამიანებმა უნდა გააკეთონ? კანის ტიპის მიხედვით, რა თქმა უნდა, სიფრთხილე განსაკუთრებით უნდა იყოს ტიპების მიხედვით. პირველი ტიპის კანი განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იყოს, მეორე ნაკლებად, მესამე ნაკლებად და მეხუთე, მეექვსე უკვე
ისე რომ ეს ძირითადად ისეთი ქვეყნის მაცხოვრებლებია, რომლებთანაც უმზეა და შეგუებული არიან ამ ყველაფერს. Ну, როგორ უნდა ავირიდოთ? Первое, რომ ვიცოდეთ კანის ტიპი და ვიცოდეთ რა დოზით შეგვიძლია მზეზე ყოფნა. Ну, შეუძლია კონკრეტული ტიპის კანის მქონე პირს მზეზე ყოფნა. Да, მზისგან დამცავი საშუალებები არსებობს სხვადასხვა ტიპის, ну, მზის ქოლგა მაგალითად, დიდი ზომის ქუდი, ტანსაცმელი ეს არის მექანიკურად, რაც ახდენს მზის შეკავებას და გარდა ამისა, ყველა ტიპის კანისთვის არსებობს დამცავი კრემები, მზისგან დამცავი ფოტოდამცავი კრემები, რომელსაც აქვს ფოტოდამცავი ფილტრი. Да, უნდა მოხდეს მზეზე გასვლის წინ დაახლოებით 9 საათით ადრე მისი დატანება კანზე, განსაკუთრებით კანის ხილულ უბნებზე. Да, რა თქმა უნდა, ფოტოდამცავი ფილტრი მით მაღალია, მაღალი უნდა იყოს იმ პირისთვის, ვისაც აქვს პირველი და მეორე ტიპის კანი. მესამე მეოთხე ტიპის კანისთვის შესაძლებელია უფრო დაბალი და მეხუთე მეექვსე ტიპის კანს შეიძლება არ ჭირდებოდეს მზისგან დამცავი კრემის გამოყენება. ეს დამცავ კრემებზე საუბრობთ, მაგრამ ხშირად იყენებენ ხოლმე პირიქით, რუჯის მისაღებ, ასე ვთქვათ, კრემებს ამზადებენ სხვადასხვა სითხეებს. აი, ეს რამდენად რეკომენდირებული არის და პირიქით ეს იცავს, ნორმალურად ვთქვათ, იღებ რუჩ ამ შემთხვევაში თუ უწყობს კიდევ პირიქით ხელს იმას, რომ უფრო მეტად გამოიწოს კანის დამწრობა? რა თქმა უნდა, ეს საშუალებები ხებ ჭალებში, ლეღვის ნახარში და ასე შემდეგ არანაირად არ უწყობს ხელს რუჯის მიღებას, პირიქით ხელს უწყობს დამწრობის განვითარებას და თუ ჩვეულებრივად მზეზე ყოფნისას მიიღება დამწრობა, ვთქვათ, პირველი მეორე ხარისხის, ალბათ მესამე მეოთხე ხარისხის დამწრობას ამ გვექნება საქმე, როდესაც ესეთი საშუალებებით ლეღვის ნახარშები და სხვა ტიპის რაღაც საშუალებები, რომლებიც აძლიერებს მზის ხივების ზემოქმედებას და დამწრობას, თვითონ იწვევენ დამწრობას კანზე და ასევე ხელს უწყობენ მზის ხივების შეღწევას და დამწრობის განვითარებას კანზე. Да, გასაგებია. მაგრამ მიუხედავად თქვა ჩვენი ძდის, რაც თქვენ ჩამოთვალეთ, დაცვის საშუალებები კანის, მაინც ხდება ხშირ შემთხვევაში, რომ იღებს ადამიანი დამწრობას. გარდა ამისა, ზოგი რა თქმა უნდა არიცავს თავს და ამ შემთხვევაშიც არის, რა თქმა უნდა, მზისგან გამოწვეული დამწრობა. აი, როგორ უნდა მოიქცეთ? ან სახლის პირობებში, იმიტომ რომ სახლშიც ბევრ რამს აკეთებენ, ასე თქვა, და შეიძლება უარესი იყოს ეს სხვადასხვა მაზების წასმა, ან რა ვიცი, ამზადებენ ხოლმე რაღაცებს, რომ დამწრობა, ასე ვთქვათ, მკურნალონ სახში, და აი, როგორ ხდება უკვე დამწვარი კანის მკურნალობა? თქვენ ალბათ გექნებათ ბევრი გამოცდილება ამასთან დაკავშირებით. დამწვარი კანის მკურნალობა, თქო უნდა, პრობლემას წარმოადგენს საკმაოდ, თუმცა გააჩნია რა დოზით არის კანი დაზიანებული და რა ხარისხის დამწვრობასთან გვაქვს საქმე. პირველი ხარისხის დამწვრობის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, შესაძლებელია სახლის პირობებში უმკურნალოთ, მაგრამ არის ისეთი ხარისხის მესამე მეოთხე ხარისხის დამწვრობები, როდესაც პაციენტი აუცილებლად ხვდება სტაციონარში და მას სჭირდება სტაციონარში მკურნალობის ჩატარება. დამწრობის შემთხვევაში, ანუ მზის დამწრობის შემთხვევაში, უპირველესი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის ცივი წყალი და საფენები. სახლის პირობებში იქნება ეს, თუ პლაჟზე, თუ სასტუმროში, სადაც მოხდება მსგავსი, უნდა მოხდეს ცივი საფენებით დადება ამ დამწვარ უბანზე და შემდეგ დამწრობის საწინააღმდეგო მალამოების გამოყენება. არის სხვადასხვა მალამოები, რეკლამა გამოვა და არანაირად არ შეიძლება, რომ დღეს ჩვენ დავასახელოთ კრემები, რაც დამწრობის საწინააღმდეგოა და თუ ძლიერ დამწრობასთან გვაქვს საქმე, დამწრობის შემთხვევაში კანზე არსებული დამწრობასთან ერთად არის ზოგადი ინტოქსიკაციის ნიშნები, რაც თან არ ახლავს დამწრობას და ამ შემთხვევაში პაციენტი უნდა იქნას გადაყვანილი კლინიკაში. ანუ შესაძლებელია ამბულატორიულ პირობებშიც პირველი, ნუ მეორე ხარისხის დამწრობის შემთხვევაში ჩატარდეს მკურნალობა. ხშირად არ აქცევენ ხოლმე ყურადღებას დამწრობას ზაფხულში გოგოები განსაკუთრებით და პირიქით კიდევ ამ დამწვარ კანზე კიდევ ამატებენ მეორე დღეს, მესამე. აი, რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს იმან, რომ არ მივიდეთ დროულად ქიმთან და არ მივაქციოთ ყურადღება? აი, რა გართულებამდე მიდიან პაციენტები, თუ ყოლიათ თქვენს მსგავსი ტიპის გართულების მქონე პაციენტები? დიახ, ნუ ახლა გართულება, როგორ დამწრობაზე და მის მკურნალობაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, როგორ უნდა ვიმოქმედოთ, მაგრამ მზის ხივების ზემოქმედება, როგორც აღნიშნეთ, რომ იწვევს მელანინის ჭარბ გამომუშავებას, მელანინის გამომუშავება
ჭარბი ხშირად არის ხელშემწყობი ფაქტორი კანზე არსებული სხვადასხვა წარმონაქმნების უკვე არსებულის ამ ზისხივების ზემოქმედებით ხდება ახალი წარმონაქმნების წარმოქმნა მოგეხსენებათ პიგმენტური ნევუსები ნუ ეგრეთ წოდებულ ხალებს ასაც ვეძახით განსაკუთრებით ის პირები რომლებიც მიდრეკილი არიან პიგმენტური ლაქებისკენ მიდრეკილი არიან ნევუსებისკენ ანუ ხალებისკენ განსაკუთრებით ფრთხილად უნდა იყვნენ იმიტომ რომ ზისხივების ხანგრძლივი ზემოქმედების შედეგად არის საშიშროება მათი გადაგვარების და ნუ ონკოლოგიური დაავადებები კანის კიბო მელანომა მოგეხსენებათ ნუ გაგიგიათ ყველას ხსენიათ და ასეთი იმ შემთხვევაში თუ ხანგრძლივი და ესეთი დაუდევარი რუჯის მიღების შემდეგ შეგნიშნავს რაღაც ლაქის წარმოქმნას ან უკვე არსებული ლაქის გადაგვარებას უკვე არსებული ნევუსის ანუ ხალის გადაგვარებას პაციენტმა დაუყოვნებლივ უნდა მიმართოს ექიმს სათადროულად მოხდეს მისი დიაგნოსტიკა და შესაბამისად მოხდეს მკურნალობა დროულად რომ თავიდან ავიცილოთ ის შორეული და სერიოზული გართულებები რაც შეიძლება მოყვეს დაუდევრად რუჯის მიღებას. დიახ, გასაგებია. მადლობა საინტერესო რჩევებისთვის და ეთერის ბოლოს მინდა გითხოთ, აი ლაქებზე თქვენც ისაუბრეთ, ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, რომელიც უკვე დამწრობის მერე რჩება. კანზე და რა უნდა გავაკეთოთ დამწრობის გამოწეული ლაქების, ასე ვთქვათ, მოსაშორებლად, რაიმე არსებობს მაზები თუ რა ჩარევა, ან რამე პერიოდი ჭირდება, რომ ეს თავისით გადავიდეს, თუ როგორ ხდება? ლაქების მოსაცილებლად, როგორც გითხარით, ეს უნდა იყოს დიაგნოსტირებული ექიმთან, დერმატოლოგის მიერ, რა ტიპის ლაქასთან გვაქვს საქმე და შეიძლება თუ არა ამ ლაქაზე ჩარევა, ანუ ჩვეულებრივი ამქერცლავი საშუალებებით, თუ მას ჭირდება ქირურგიული ჩარევა, თუ ჭირდება ციტოლოგიური თუ მორფოლოგიური გამოკვლევა შესასწავლად, ანუ გვაქვს თუ არა საქმე გადაგვარებასთან კანის და საშიშროებასთან რომ მოხდეს ასე ვთქვათ ონკოლოგიური დაავადების განვითარება. ისე რომ ხა ლაქის მოსაცილებელი საშუალებები ხა ესე ის ადამიანები ვინც რუჯს ესე დაუდევრად იღებენ, ვინც კარგად იცის რუჯის გასაძლიერებლად რა უნდა გამოიყენოს, მაგათ მეცია ლაქის მოსაცილებელი საშუალებებიც. ეს იქნება შინაურად დამზადებული თუ აფთიაქებში აფთიაქის მიერ შეთავაზებული ამქერცლავი საშუალებები და თუ ამ საშუალებებზე არის უეფექტო ამ საშუალებების გამოყენება უეფექტოა, შემდეგ მომართავენ ხშირად ექიმს და ეს რამდენად რეკომენდირებული არის სახში დამზადებული რაღაცებიდან ეს აფთიაქი? აი შემადგენლობა როდესაც ცნობილი არ არის, ხა ექიმისთვის წარმოუდგენელია რეკომენდაცია გაუწიო ისეთ რაღაცას, ეს შემადგენლობაც არ ვიცი, თუმცა არის საშუალებები პიგმენტის მოსაცილებელი ჩვეულებრივი ლაქის და როგორც მოგახსენეთ, მკურნალობა შესაბამისად მსისხივების ზემოქმედებით გამოწვეული ლაქის არსებობს რადიოტალღური აპარატით მოცილება და არსებობს ქირურგიული ჩარევაც იმის დამიხედვით თუ რასთან გვაქვს საქმე. და პროფილაქტიკა ყოველთვის არის თავიდან აცილება, მითუმეტეს მიდრეკილი როცა არის კანი თუნდაც მსისხივების ხანგრძლივი ზემოქმედების შედეგად რაღაც ლაქები, თუნდაც ჩვეულებრივი პიგმენტური ლაქების წარმოქმნა. ამის პროფილაქტიკა არის ერთადერთი მზეზე გასვლა დოზირებულად, მზეზე გასვლა დილის საათებში და საღამოს საათებში და მზის დამცავი კრემების გამოყენებით. რატომღაც გონიათ რომ ამ ფოტოდამცავი კრემებით რუჯს არ იღებენ, რუჯს იღებს ჩვეულებრივად, ოღონდ არ ხდება დამწრობა და ეს იცავს კანს დამწრობისაგან. გასაგები. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ დავთანხმდით გადაცემაში მონაწილეობისთვის და საკმაოდ საინტერესო რჩევები მიეცით ჩვენს მსმენელს. ჩვენ შევახსენებთ კიდევ ერთხელ მაყურებელს, რომ ზაფხულის მოახლოებასთან დაკავშირებით საუბრობდით მზისგან გამოწვეულ დამწრობაზე, თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი, ავარიდოთ თავი დამწრობას და როგორ უნდა მოვიქცეთ უშუალოდ, თუ მაინც გავხდებით, ასე ვთქვათ, მზის დამწრობის მსხვერპლი. ამ და სხვა კითხვებს შეიძლება ეთერში პასუხობდა კლინიკა მედჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი დერმატოლოგი, მედიცინის დოქტორი პროფესორი ელგუჯა ბერაია. მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო ელგუჯა, დაგემშვიდობებით. მე მსმენელს ვუსურვებ სასიამოვნო ზაფხულს, კარგ დასვენებას და ზღვაზე დასვენების შემთხვევაში გთხოვთ გაითვალისწინოთ რჩევები, რომ თქვენს დასვენებას არ მოყვეს ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესება. მადლობა. მადლობა კიდევ ერთხელ საინტერესო რჩევებისთვის, დაგემშვიდობებით, ნახვამდის. დაგემშვიდობებით.